Мы подарок трюк и габак, ты сходишь еще с мафией, чтобы улыбнуться. Мы идем в Зелвадиан, у Пасопульс, у Пасопульс, у процентов кредита викнеба. Атлиани да, отлиани, далиан, ханзли. Ბიძინა ივანიშვილის ეს დაპირება 2012 წელს 1,181,862 ადამიანმა დაიჯერა. პოლიტიკური ბრძოლის არსენალში მაშინ ქართული ოცნების ლიდერმა 84 ასეთივე სახეობის იარაღი გამოიყენა. მილიარდერის ძვირადღირებული დაპირებებიდან უფასო ფულიც და კომუნალური გადასახადების სამჯერ გაიაფებაც მაშინ ბევრისთვის რეალობა ჯღერდა და მოსახლეობასაც ასე ეგონა. გადასახადები ძალიან ძიმეთ ერთად აწევს დღეს მოსახლეობას. ის რომ ელექტროენერგია დღეს ევროპული საშუალო ფასია და ის რომ სხვა გადასახადების, უგინებლად გაზის გადასახადის ევროპულ სათანადო ლამის, აი ეს არის აბსოლუტური აბსურდი. ესეთი დონის გადასახადები რაც საქართველოში არსებობს, ხვალიდან შეიძლება მის განახევრებათ. ალბათ უკეთეს შემთხვევაში მესამედი გამოვა დღევანდელი გადასახადის. ასე არჩევნების წინ ამბობდა, არჩევნების შემდეგ კი გათვლებიც და მოსახლეობასთან ურთიერთობის ტონიც რადიკალურად შეიცვალა. ბიძინა ივანიშვილმა არჩევნების დასრულებიდან ცოტა ხანში თქვა, რომ დაპირება ტარიფის გაიაფების შესახებ გადაჭარბებული აღმოჩნდა. ვერ მოახერხეთ გარკვევა ბოლომდე, ფასს არ მოქნა როგორ ხორციელდება ელექტროენერგიაში და ესევე გაზზე და უახლოეს დროში ალბათ მოახერხებს და წარმართავთ. წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ ის განახევრება სასაცილოდებოდი, რა თქმა უნდა, ეს არ გამოვა და გადაჭარბებულად საუბრობდით, როგორც ჩანს. ერთი ლიტრა საწვავი თავისი ხარჯებით, თავისი ყველანაირი დანაკარგებით უნდა ღირდეს საქართველოში, მაქსიმუმ ციფრამბოთ, ერთი ლარი რეგულარის ტიპის ბენზინზია საუბარი და 85 თეთრი. როდესაც ელიტურ კორუფციაზე საუბრობ, ხელოვნებაში მაქვს სწორედ პოლიტიკურ დონეზე, პოლიტიკის მაღალ დონეზე, აი ამ გადაწყვეტილებების მიღება თასთან დაკავშირებით. არჩევნების შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა ვერც კომუნალური გადასახადების კლების გზები და ვერც ბენზინიდან სააკაშვილის ჯიბეში წასული ერთი ლარი ვეღარ იპოვა. ამიტომ გადასახადები კიდევ უფრო გაძვირდა. საწვავის ფასმა კი გასულ კვირას ისტორიული ანტირეკორდი მოხსნა. გადასახადებთან და საწვავთან ერთად მოსახლეობის ჯიბეს შემცირებული საპროცენტო განაკვეთიც უნდა დატყობოდა. იპოთეკური სესხი, რომლითაც მოსახლეობის სრული უმრავლესობა სარგებლობს, ქართული ოცნების ლიდერის დაპირებით ევროპულ მინიმალურ მაჩვენებელს უნდა გატოლებოდა. ეს არ იქნება ის პროცენტები და ის კრედიტები, რაც დღეს იქნება. იქნება საერთოდ პროცენტო და მაქსიმალური პროცენტი იქნება 1, 2 და 3%, არამედ 3%-ისა. აი ეს საფა კრედიტები და საშენებელი შეერთებული შევარდნილი. საბუთარი საწრობელი კრედიტია ჩადებული და გაგამხდება სუპერები ფილებიდან. ცოტა დაგალუდეთ, დასრულებული არ მაქვს ეს პროგრამა, მაგრამ ძალიან აქტიურად მუშაობთ. ისე გავაკეთეთ და ბანკები დავაცანალოთ. იპოთეკური კრედიტები, რომელიც ძალიან აწუხებს მოსახლეობას, აჭარაში უახლოეს ერთ კვირაში ალბათ დავასრულებთ მაგ პრობლემას და შემდგომ შესაძლებელი იქნება ეს საქართველოს გავავრცელოთ. შეიძლება იპოთეკარებს ვერ დაკეთახებით იმაშიც, რომ მე რამდენიმე დავპირდი, რომ დაუბალანსები და კრედიტებს მიცემდი და გაუძლებდი, ესე არ ყოფილა. მე ყოველთვის ვამბობდი და დღესაც გამიმეორებ, რომ ეს არის ძალიან რთული პრობლემა, ძალიან ძიმე პრობლემა და ეს არ არის მხოლოდ აჭარის პრობლემა, მთელ საქართველოში ამის პრობლემა. თანაგდნობის მეტი საუბედროთ, დღეს არაფერ ვერ ვნახეთ ჩვენ გამოსავალს. მეორე მხარეს ბანკებიდანან არ შესრულდა მედიკამენტების გაიაფების დაპირებაც, ისევე როგორც ექიმებისთვის ხელფასების მომატება. ბრძოლა არსებობისთვის ქართული ოცნების მართველობიდან 6 წლის შემდეგ მოსახლეობა მწამლების და პურის გარეშე ისწავლა. გაორმაგდა და გასამაგდა ყველაფერი, დაპირებული გაორმაგებული სოციალური დახმარების და პენსიის გარდა. სოციალურ დახმარებასაც გავაორმაგებ და გავასამაგებ. პენსია არანაკლები იქნება, ვიდრე საარსებო მინიმუმია. თავად საარსებო მინიმუმის ოდენობაც გადაიხედება, შეიძლება და როგორც რეალურ ციფრს მიუახლოვდება. სადმე შემახსენებთ ჩემს გამოსვლას ამდენი ჟურნალისტებს ზანდებით, რომ 2014 წელს უნდა იყოს ბიუჯეტში ჩასმული მედაფერტი პენსიების ზრდა. პენსიონერებთან ერთად არჩევნების შემდეგ ბიძინა ივანიშვილს სხვა დაპირებებიც დაავიწყდა. დაავიწყდა მილიარდიანი ფონდის შექმნა სოფლის მეურნეობის აღორძინებისთვის. აკონტროლებას დაგეგმილი აქვს აღორძინოს ქართული სოფელი და ამისათვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. დაავიწყდა ასობით საწარმოს დაარსება ღირსეული დასაქმებისთვის.
ჩვენი გეგმა თავიდანვე ითვალისწინებს იმას, რომ უნდა შეიქმნას რეალური სამუშაო ადგილები. ასეთი სამუშაო ადგილების რაოდენობა ათეულობით ათასი იქნება. საწარმოების გახსნის და დასაქმების ნაცვლად ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ უკვე დასაქმებულების სამსახურებიდან გაყრა და მათზე პოლიტიკური ნადირობა გამოაცხადა. ყველა პროფესიონალი შეინარჩუნებს სამსახურს, არავის მოეთხოვება, არავითარი კითხვა არ დაისმება იმ მიზნით, რომ ისინი სააკაშვილის ხელისუფლებაში მუშაობდნენ. ამას კიდევ ერთხელ ამოწმებდა, არავითარი დევნა არ განხორციელდება. ყველაფერი კი პირიქით მოხდა. საჯარო სამსახურებიდან ასობით თანამშრომელი სწორედ პოლიტიკური ნიშნით დაითხოვეს, რის გამოც ბიუჯეტმა ასობით ათასი ლარით იზარალა. დაზარალებული მოსახლეობა კი 6 წლის შემდეგაც ბიძინა ივანიშვილის ახალი პოლიტიკური ტრიუკის მთავარი ადრესატია. საპრეზიდენტო არჩევნების წინ ქართული ოცნების ლიდერი პოლიტიკური ბრძოლის იგივე ტაქტიკას ირჩევს, რომელიც 2012 წელს თავადვე ასე შეაფასა. მე პატარა ტრიკი გავაკეთე, სხვა შეიძლება მაქსიმალური კონდენსატი მეგონა თუ მარტივი გასაგებია, მაგრამ ძალიან ბევრი შემეკითხა და როგორც ჩანს ვერ გაიგესო.